გულოცავ დღევანდელ დღეს პირველ რიგში საქართველოს ყველა მოქალაქეს, იმიტომ რომ პოლიციის დღე ჩვენ გვიხარია, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეები არიან და იქნებიან კიდევ უფრო დაცული. გულოცავ ყველა პოლიციას, რომელიც დღევანდელ დღეს მომარეობით და უწინაც იყო თავისი ქვეყნის, თავისი სამშობლოს სამსახურში კანონიერების სადარაჯოზე, ადამიანის უფლებების სადარაჯოზე და მე ვისურვებდი, რომ საქართველოში ეს დღე ყოველთვის აღინიშნებოდეს ამაღლებულ განწყობაზე. Ჩვენ თვითონ გვქონდეს მეტი და მეტი იმედი პოლიციის და პოლიციელის და ნაკლები და ნაკლები განცდა იმისა, რომ ჩვენი მანქანები ჩამოწიეს შემდეგ. რაიმე სტრუქტურებიდან, რომლებსაც იარაღი აქვს, რომლებსაც უფლება და შესაძლებლობა აქვს, დაგვაკავონ და ასე შემდეგ. ამასთანავე ყველა, ვისაც დანაშაულის თაობაზე რაიმე აზრი გაუვლის თავში, კარგად უნდა დაფიქდეს ის თუ არა ამის გაკეთება, იმიტომ რომ დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ ვნახეთ ის შეიარაღება, ის მოწყობილობები, ის ძალიან კონკრეტული სისტემები, ექსპერტიზის ისეთ აუცილებელი ტექნიკა, რომლის მეშვეობითაც პრაქტიკულად ყველა დანაშაული უნდა გაიხსნას საქართველოში და მეთანხმებია ეს ასეც მოხდება. დღევანდელ დღეს ვერ მიულოცავ მხოლოდ დამნაშავეთა სამყარო. დანარჩენ ყველას გილოცავ კიდევ. ბატონო, სახალხო დამცველი აპირებს, რომ გაასწრო პოლიტიკურ პარტიას ულოცავ დღევანდელ დღეს. დამცველი აპირებს, რომ სახალხო დამცველსაც ულოცავ პოლიციის დღეს. ყველას გილოცავ. ყველას გილოცავ დღევანდელ დღეს. ჩვენ ვასწრებთ, რომ პოლიციელების სამსახური თემატიას ძალიან საპასუხო საქმიანობა არის, ასევე დასაფასებელი ჩვენი მხრიდან, თვითონ მოქალაქეების მხრიდან. პოლიციელები მართლაც 20 წელს განმავლობაში გმირულ საქმიანობას ეწევიან და ეს არის ჩემთვის მართლაც სამაგალითო და ამიტომ ვუსურვ ყველა პოლიციელს წარმატებული მათი პროფესიის საქმიანობაში და ვუსურვ მშვიდობა რასთავარია. ხელი ფინადენ ისინი იცავენ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებას და იცავენ ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებს. და მე მინდა მივმართო ყველა მოქალაქეს, რომ პოლიცია არის თქვენს გვერდით, პოლიცია გიცავთ 24 საათს განმავლობაში. ასე იქნება ჩვენ. მოსასმენი აპარატურების შესახებ საკითხები. თავი, ელექტროზრავიანი ვენტილატორის საშუალებით, ჰაერის ინსტრუმენტი ნაკადის მიწოდებისას ეს მანიში იბერება. ჩვეული ატმოსფერულ ფლემონტზე. ხოლო ძერბელი ჰაერი ამდან გამოიძებნება. ისე რომ ბალი ხდება გაბერის მოვლენობაში და მნიშვნელობა მასზე ადამიანის ბილად და აქ აგრეთვე არის სპეციალური მასალისგან დამზადებული ავზი, რომელსაც გააჩნია ჰაერის გამშვები ფანჯრები. აი ეს ჩვენგან მარჯვნივ ხედავთ, ამ ყვითელ სპეციალურ ბალიშს. ვინ ფასობს სტუმრებო? დადმოიდეთ აქ მარჯვნივ. მას შემდეგ რაც განხორციელდა დაზარებული წარმატებული ევაკუაცია, ახლა მასპრები დემონსტრირებას მოახდენენ იმისა, თუ როგორ ხდება მაღალ საფრთხეს